ჩემი ოცნების ფეხბურთელი ჩამოდის. ჩემი ოცნების. როგორ ვერ უნდა და გეხვეწები შემიყვანეთ ვინმე, მრა, აი ყურის ძირას ცხოვრობ მოედანს, აი დაგანახე. აი მეგობრებო, აი იგე რა სტადიონი. უნდა სტადიონიდან ანუ მენახა ხვიჩას მაში და მინდოდა რომ ანუ ახლოდან მენახა ხვიჩა კვარაცხელიას თამაში. მომეხმრებოდა ხვიჩა იმიტომ იყვანს რომ ჩემ თვალში ძალიან კარგ თამაშობს, ძალიან ლამაზ თამაშობს, ანუ ყველაზე მაგარია ჩემ თვალში. ფეხბურთი ჩემთვის არის სიყვარული, სპორტი, მხიარულობა, გართობა, პროფესია, დიდი ფულის იდა ბევრ ფულს იშოვი ფეხბურთიდან. ეს ბოქშებს საჩქარი. კობიაშვილს რო შევხვდა რომ რომლის გამომატოდა და ძალიან შემცხვა ანუ გადავიტანე ყურადღება ბილეთზე რო არის აი ხვიჩას მეური სამოლე გადაცემა რო იყო მაგრამ ეს ცუდა დაარტყენდა ასე შემდეგ ანუ მაგი მომეწონა ძალიან ხვიჩა რო კარგი პასებს წელეოდა მაგრამ ის არ მომეწონა რო ხვიჩამ გოლი არ შეაგდო ამიტომ ვიყავი ძალიან გაბრალდება აი იცი აბა რა დაარტყა პირდაპირ კარში რო შეაგდო მაგარი იქნება მე მინდა გავხდი გადავლო ასეთი ვიდეოები უფრო მეტი უფრო ბევრი ან მინდა ვახეთ ბევრი გადავიღო მინდა რომ ფეხბურთი ხუჩა კვარაცხელიას რომელიც და ქრისტე სვაჯობო იგენი არიან ჩემთვის ფეხბურთის მეფეები უფროსები და ან მინდა რომ გამოვიდე მათნაირი ფეხბურთელი და მაგენზე მაგარი კიდე მინდა რომ ყავდეს 5 შვილი არა 6 შვილი 3 ბიჭი 3 გოგო მინდა რომ მქონდეს სამ სართულიანი ბინა და მინდა რომ იქვე გავხსნა პატარა რესტორანი. კიდე მასტერშეფში მინდა რომ გავიდე, მივიდე ფინალამდე და მოვიგო. ძალიან მინდა.